საგარეო საქმეთა სამინისტრო პარტიული ინტერესების სადარაჯოზე დანიის ელჩი, რომელმაც სტატიაში ბიძინა ივანიშვილს ოლიგარქი უწოდა, სახელმწიფო უწყებამ დაიბარა. ამას წინ უძღოდა მმართველი პარტიის წარმომადგენლების შეფასებები, რაც პოლიტიკური დაკვეთა აღმოჩნდა საგარეო საქმეთა უწყებისთვის. სამინისტრო ელჩმა მედიასთან კომენტარის გარეშე დატოვა. საელჩომ წერილობითი განმარტება გამოაქვეყნა და განაცხადა, რომ სტატიიდან ამონარიდი უკონტექსტოდ გამოიყენება. სოფო ვარდიაშვილი ვცლად თავდაპირველად საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადების შესახებ. დიახ, საგარეო საქმეთა სამინისტრომ ეს განცხადება დაახლოებით 4 საათის შემდეგ გავრცელა, მას მერე რაც დანიის ელჩი იყო შეხვედრაზე მისული საგარეო საქმეთა სამინისტროში, მას შემდეგ რაც ის დაიბარეს და ამ განცხადების შინაარსი, საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადების შინაარსი ერთგვარად იმეორებს ქართული ოცნების წევრების მიერ გაკეთებული კომენტარების შინაარს. განცხადებაში წერია, რომ პუბლიკაციაში ადგილი ჰქონდა მნიშვნელოვან ფაქტობრივ უზუსტობებს და არა ობიექტურ შეფასებებს. პუბლიკაცია ცალკეული ძალების მხრიდან პოლიტიკური ინტერპრეტაციისთვის იქნა გამოყენებული, რაც ბუნებრივია ხელსუშლის ქვეყნის მიმართ ევროკავშირის მიერ განსაზღვრული მთავარი ამოცანის დეპოლარიზაციის ეფექტიან განხორციელებას. We will see, maybe even it's better. ვნახოთ რა მოყვება ბიძინა ივანიშვილის დაბრუნებას პოლიტიკაში. შესაძლოა უკეთესი იყოს, რომ ადამიანი, რომელსაც დე ფაქტო ეკისრება პასუხისმგებლობა, იყოს ანგარიშვალდებული ოფიციალურად. ყველა მიცის ვინ ვინაა და შეიძლება შეიცვალოს აზრი და გახდეს ყველაზე პროევროპელი პოლიტიკოსი. ეს იქნებოდა ჩემი სურვილიც, მაგრამ ეს მედლის ერთი მხარეა. მეორის მხრივ, ჩვენ ვიცით რა არის რეალობა ქვეყანაში და მთავრობაშიც. ყველა პოლიტიკოსის დეოლიგარქიზაცია ნიშნავს დებიძინიზაციასაც და თუ ბიძინა ივანიშვილი ფიქრობს, რომ თავიდან აიცილებს დეოლიგარქიზაციის პროცესს, ეს იქნება სცენარი, სადაც დებიძინიზაცია შესაძლოა იქცეს ორმაგ ბიძინიზაციად. იმედი მაქვს, ეს არ მოხდება. შესაძლოა მისი დაბრუნება უკავშირდებოდეს პარტიაში პრობლემების თავიდან აცილებას არჩევნების წინ. შესაძლოა სურს გაერთიანოს ის. ნახოთ რა მოხდება. ეს ევროპარლამენტარი რასაი უკნევიჩიანე იყო, რომელმაც თავის დროზე დეოლიგარქიზაცია და დებიძინიზაცია ეს ტერმინები სინონიმებად გამოიყენა. ახლა კი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილს დანიის ელჩმა უწოდა გამოცემაში, რომელიც მან გამოაქვეყნა დანიურ პრესაში, როგორ დაიბარეს ის ამის შემდეგ საგარეო საქმეთა სამინისტროში. ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. დანიის ელჩმა საგარეო საქმეთა სამინისტრო კომენტარის გარეშე დატოვა. ანეტოპტ სორენსენი სამინისტროში განმარტებებისთვის დაიბარეს. უწყებაში ევროპელმა დიპლომატმა 20 წუთი გაატარა და აუდიენცია მინისტრის მოადგილესთან გამართა. დაბარების მიზეზი მისი მოსაზრება გახდა, რომელიც დანიურ მედიაში გამოაქვეყნა. სტატიაში ის საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას განიხილავდა. მაშინ ბიძინა ივანიშვილი ოლიგარქად არის მოხსენებული, რომელმაც ქონება 1990-იან წლებში რუსეთში დააგროვა და ხელისუფლებაშია 2012 წლიდან. ეს შეცდომით თუ გამიზნულად ხქენით, ორივე შემთხვევაში არის დანაშაული და მიუღებელი. მას ურჩევდი, რომ ბოდიში მოუხადოს ჩვენ საზოგადოებას ამ განცხადების გამო. ასეთი იყო სამინისტროში დაბარებამდე ქართული ოცნების წევრების პოზიცია. ისინი დასავლელ დიპლომატს დეზინფორმაციაში და მარგინალური ჯგუფების წახალისებაში ადანაშაულებენ. მის განცხადებებს კი თავხედურსა და სიბინძურეს უწოდებენ. უპასუხისგებლოს მე ვიტყოდი სიცრუეს, დეზინფორმაციას, ну, რა ვიცი, თავხედურ განცხადებას დავარქმევდი. ერთადერთი ამოცანა და მიზანი შეიძლება კონდეს, რომ პოლარიზაციის კიდე გაღრმავება და მარგინალების ხარდაჭერა. ჩაულებრივი სიბინძურია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბიძინა ივანიშვილს რა გაკეთებული ჩვენ ქვეყნისთვის, საზოგადოება ძალიან კარგად იცის და რა თქმა უნდა ეს ადამიანი აგრძელებს თავის მოღვაწეობას. ამ განცხადებების შემდეგ დანიის საელჩომ პოზიცია წერილობით გაავრცელა. მაშინ ათქვამია, რომ ელჩის განცხადება ქართულ დებატებში კონტექსტის გარეშე გამოიყენება. დანია გაუწყვეტლივ უჭერდა მხარს საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ მიმავალ გზაზე რეფორმების გახორციელების კუთხით. დარჩება საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების თანამშრომლობის მხარდამჭერი. ჩვენ ვხედავთ დანიური სტატიიდან ამოღებულ ამონარიდს, რომელიც კონტექსტის გარეშე გამოიყენება ქართულ დებატებში. საელჩოს არ აქვს სურვილი წვლილი შეიტანოს აღნიშნულში და თავს იკავებს დამატებითი კომენტარისგან. ხელისუფლების რეაგირება ელჩის სტატიაზე მიუღებელი და გასაკვირია ყოფილი ელჩებისთვის. მიაჩნიათ, რომ ხელისუფლება უცხოელი დიპლომატების დაშინებას და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვას ცდილობს. ამ შემთხვევაში კი დანიის ელჩის ქვეყნის, რომლის წარმომადგენლობა საქართველოში დაახლოებით 2 წელია გაიხსნა და რომელიც აქტიურად უჭერს მხარს საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე. ყოფილი დიპლომატებისთვის აშკარაა, რომ დასავლელი პარტნიორები ცხადად ხედავენ საქართველოში არაფორმალურ და ოლიგარქიულ მმართველობას.
მოუსმინეთ დღეს ჩვენ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან არის ძალსახად კიდევ ერთი მცდელობა დააშინოს საქართველოს დიპლომატიური კორპუსი და გავლენა მოახდინოს მათი სიტყვის თავისუფლებაზე და აუკრძალოს მათ თავისუფლ საკუთარი აზრის გამოხატვა. Сроле цармо удгенелес Даниастан мимартеба шехорцелдеба, винайдан თქვენ კარგად იცით დანიაში დემოკრატიის ადამიანის უფლებების ხარისხი და შესაბამისად ეს ძალიან ბევრი კითხვის ნიშანს გამოიწვევს მიუღებელი ასევე ის რომ ამ პროცესში სამწუხაროდ ჩართული ასევე საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო. გაუგებარია რაზე დაობს ქართული ოცნება, რომელ ნაწილში დაობს ბიძინა ორი ივანიშვილთან მიმართებაში, მისი ოლიგარქიული მართველობის ნაწილში, რომ მას არა აქვს მილიარდები და არა აქვს განუსაზღვრელი რესურსი ამ ქვეყანაში და ფული რომ მართოს ეს პროცესები, თუ მას არა აქვს გავლენა მთავრობის ნებისმიერ წევრსა თუ ქართული ოცნებასთან დაკავშირებულ ნებისმიერ ადამიანზე. ამაზე ვდაობთ, ამას ხომ ისინი ამბობდნენ თავიანთი პირით ბიძინა ივანიშვილის პარტიაში მესამედ დაბრუნების შემდეგ. ელჩის განცხადება ოპოზიციისთვის აჩვენებს, რომ ძალიან გაფართოვდა წრე ქვეყნის შიგნითაც და გარეთაც, ვინც ბიძინა ივანიშვილს ოლიგარქად აღიქვამს. პოლიტიკოსები არ გამორიცხავენ, რომ საქმე მალე იქამდეც მივიდეს, რომ ივანიშვილს საერთაშორისო სანქციები დაეკისროს. შესაძლოა გაცილებით უფრო ადრე, ვიდრე ეს ივანიშვილს წარმოუდგენია, ვიხილოთ სანქციების მორიგი პაკეტი, რომელიც შესაძლოა უკვე არა მასთან დაახლოებულ პირებს, როგორიც ოთარ ფარცხალაძეა, არამედ უშუალოდ მას შეეხოს. დასავლელი მეგობრების და პარტნიორებისთვის ძალიან კარგად არის ნათელი ივანიშვილის და მისი მმართველობის სტილი, ოლიგარქია და ეს ტენდენცია გაგრძელდება, რამდენი პარტიული თანამდებობაც არ უნდა იყოს ივანიშვილმა. არსებობს ყველანაირი სამართლებრივი, ფაქტობრივი და პოლიტიკური საფუძველი ივანიშვილის სანქციებისთვის და მგონია, რომ ეს პროცესი ზუსტად ასე დასრულდება. სტატიაში, რომელიც დანიის ელჩმა გამოაქვეყნა, ნათქვამია, რომ ოპოზიცია, რომელსაც სააკაშვილის პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ხელმძღვანელობს, მუდმივად ბოიკოტს უცხადებს საპარლამენტო მუშაობას და ხელისუფლებას სასამართლოების პოლიტიზებაში, თავისუფალი მედიის ჩახშობასა და ოპოზიციის წევრების შევიწროებაში ადანაშაულებს. უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ კი საქართველო უკრაინამ და ევროკავშირმაც დაადანაშაულეს რუსეთის მიმართ მეგობრული პოლიტიკის გატარებაში, რადგან მათ არ აღკვეთეს მოსკოვთან პირდაპირი ფრენების აღდგენა და არ დაუწესეს სანქციები რუსეთს, მეტ პირიქით ვაჭრობა გაზარდეს მასთან. სტატიაში ლაპარაკი იყო საქართველოს სწრაფვაზე ევროკავშირისკენ და მოსახლეობის დიდი ნაწილის სურვილზე. ქვეყანა გახდეს ევროგაერთიანების წევრი.